ასე მეგობრებო, ჩვენ ეხლა ვთამაშობთ მორიგ თამაშს, რომელსაც ქვია კადრი კინოფილმიდან. კადრი კინოფილმიდან. აბა რა. პრინციპი არის შემდეგნაირად. ჩვენს მეწყვილეს ისევ გუნდებად ვართ დაყოფილები, მოიცი აქეთ რომ გავემიჯნოთ. ჩვენს მეწყვილეს ვუხსნით უხმოთ მოძრაობებით ფილმიდან სცენას, რომელსაც ჩვენ ტელევიზორში ვნახავთ. და უნდა გამოვიცნოთ ფილმი. ხო, ჩვენ ვისაც ყურსასმენები გვეკეთება და იქით ვიქნებით ჩვენ ვნახავთ გადანაწილებული, უნდა გამოვიცნოთ. კი ბატონო. მოდი, განტევების ბაცი ვიქნები როგორც ყოველთვის მე. განუტევე ვანიკო. განმატევე იქით. შენ ამიხსენ. მე აქ დავიკავებ პოზიცია. აქ არ განუტევ, ოღონდ აქ. მანდარა, მანდარა. აი აქ არის ჩემი პოზიცია. აბა. აბა, ჩაიხშე ყურები, გესმის რამე? არაფერიც არ ესმის. კადრი ფილმიდან, თუ შეიძლება, მოდი ძმებო ერთად ვნახოთ რა. კი ბატონო. დავუწყეთ, დავუწყეთ. ოპა! სულ გავაკეთო ბიჭო. აუ, თამაშობ ამ Krasne rubaszki, Խաչիկյան։ აი ეს უნდა გავაკეთო. წავიდა, განო. აუ, მე ეს ქართა გაკეთებული თავი დროზე სხვათა. ოღონდ სიტყვა არ უნდა ამოვიღო, არაფერი არ უნდა თქვა. ხელი დაუქნი, ხელი დაუქნი. გენა. მოდი ჯიგრი, მოდი. აუ, ვანი გაყურად გადაეცი ეგ. რა კაი გულაობა იყო, მან თქვენ დაგჭირდებათ ეგა? ხო. აუ. ორი ვერსია მაქვს. აბა. ვერისუბნის მელოდიები ერთი. არა, ესე იგი. მიუზიკლია? ქართული? ჩემი ქართული ცეკვა რა ვთქვი. მოიცა? რა დაიწყიტა? აი, მაინც დაგეხმარები, დაგეხმარები. გაკეთე, გაკეთებ, რა საშინელება. გაკეთე, გაკეთე, გეხმარება რა გინდა? გაკეთე. ეხლა გამოიცნობს თუ. არა, გააკეთე. ხო და ჩვენ გვაწყობს რომ გამოვიცნოთ. არა ბიჭო, გაბნევს. არ გაბნევ. შემოვიდა. შენი ცეკვე და მერე შენ კი, კი, მეც უნდა შემოვიდე. მე აი აქედან უნდა შემოვიდე. მერე რა გულაობა? ეს ორი ცეკვა და რაღაცა რა. რაღაცა კი მესნობა კაცო. რა, კარგად გაიხსენე. მეც ვერაფერს ვერ გავაკეთებ. აქ წითელი პერანგი ეცვია. შენ ნანახი გაქვს და ადვილია. წითელი პერანგი. კრასნაია რუბაშკე პროფესორ ხაჩიკიან. აუშ, რა გავაკეთე. იმინო, იქ ქალი შემოდის რა, რა, რას ვაფრენებ? აი, და ხელები გაშლილი მქონდა. მერე იქ ხალი უნდა შემოსულიყო ეს. კბილები ვერ ვიცეკვებ. ნუ წავაგეთ, მე ვერ გამოვიცნო. რაც არის, აი, მოდი, ბრავო, ბრავო, კი, კი, ძალიან კარგი. აი, მაგრამ ახლა ვნახოთ ილო რას იზამს უსიტყვოდ. ჯერ მუსიკა გაჟღერდეს. ნახოთ, ნახოთ. გიგას ყურსასმენებში. დავუწიეთ. 7 ტყვია ეს რო 7. აიღე და წადი. არ მიწივდი. ამას როგორ მიხვდება? მიდი და მიახვედრე. აა მე პარტნიორობას გაგიწევ მართლა. მკვდარი. ეს ამი თან გავს ბიჭო როგორ გავს გიგას ნახე. ბოლო არია ფილმში? გიგას გაპარსული გიგა არ არის შეხე. ნახე გაპარსული გიგა. ვარდები კი ცოცხალი იყო. აჰა. გინდა მე ვიყო ნინელი? აი იყავი. კაი. გიგა! გიგა! ეგ არის? მე აქ დავჯდები მაშინ რა. შენ იყავ ნინელი. ვეხმარები უბრალოდ რა. ხო. არა, რა რა მომგებიანი სცენა ის იდიოტური თამაშია მომწონს ბიჭო. მიდი, მიდი, მიდი. თან რო თამაშობს ნახე ესე. აბა ვინ არის? ეგ ხო შეიძლება სხვა სცენაც. კი, იძახი ვერ ანუ ეს არ არის ჰიტავოის სცენა მაგ ფილმიდან. სხვა სცენას დაგეხმარები. კაი, დამეხმარე. მაშინ მე ვდგავარ აქ. არ ქნა. არა, იცი რომელი? ვეხმარები. არა, იცი რომელი სცენა გავაკეთე. აა, აი ეს სცენა, აი ეს მე გახვედრებს. 7 წვია ეს რო. ეგ არის, ეგ არის, ეგ არის. 8. 8? კარგია, კარგი ხარ. გამომიყვანეთ როლი და გამომიყვანეთ. შენ უკვე გადახვედი სესილია თაყაიშვილში ბოლო. აიღე და წადი. აი ეს ეგ არის. კი, გაერთის მოწევის მომენტი. ნუ მაგრამ ჩვენ მაინც ვეცადეთ. მე ვთქვი რომ შენ ძალიან გავხარ მურტალოს, ოღონდ წვერებს გაი. გამოუშვით ჩემთან მუსიკა და მიეცით ვანიკოს. მასთან ვანიკო კუპარაშას შენ მურტალოს, მოდი. განუშვით. აი მე აქ ვერ დაგნებდები ბიჭო. მინდა მხელად მოადგილ ვერ ამას ვინ ითამაშებს ეხა მეორეს? მე ვითამაშებ ყველაფერი მოდი, იცი, ერთი დაბლა იწვეს და ორმა არა. არა, მე ვითამაშებ ყველაფერს. კაი. კი ხარ? კაი, გასაგებია. დიდი ახალ იმას დაგიდებენ. სასაფლაო დავიწყოთ ეხლა. კაი. გრიგოლ! დამთავრდა. ნახე რა დენიროსავით გამოიხედა. დამთავრდა. კარგია, ფაქტად ძალიან კარგია. You talking to me? უყურე, დავიწყე. ვაუ, რა ოხერი კაცია, რა ხსს აკეთებს? ის გავუშვე, ეს გამოვუშვე. ვერსიები შემიძლია ვთქვა. არაჩვეულებრივი გამოფენა? არა. არა. აა მაგით ვერ მიხვდება. მაინც ერთი წამი. იცი რა ქენი? ბიჭო, რა მაგარი თამაში გამოდგა. ძალიან კარგია რა. ის რო ჩაერთო. მინდა რომ თუ გიკარნახე. არა, დაეხმარე. აი ნახე. ეს აქ არის. აბა, ოპა, გოგრა აქვს? ხო, ხილხანა. კი, ეგ არის. ეგეთი ზიყვარული. აი მე აქ ვერ დაგნებდები ბიჭო. მინდა მხელად მოადგილ ვერ დაგნებდები. აგნებდები. ეგ არაფერი არ დაგნებდები ხილხა? აი და კარგი. აბა რა ბიჭო. სხვათა შორის გრიგოლას მოგონილი თამაშია და აპლოდისმენტები ერთი გრიგოლას. აბა! აი გამოდგა. თხოვთ. აბა, ჩემი ჯერი მოვიდა? შემიძლია ის ვიყო. არა, ეგ სცენა არ მოგვიწონს. მექანიკურია. იდია ბარმენ. მექანიკური. რომელი სცენა? მექანიკური. ჭუბის დიალოგით გააკეთე რა. აი ეს ოხოხოხოს გაუკეთე იქ. არა, ნო. არა? თვითონ იცის, მე გირევ, მინდა რომ აგირიო ცოტა გონება. აჰა, მე როცა გინდა გამომიყენე. მოვიხედო? კაბა. შენ თუ ახლა ამას გამოიცნობ, ადვილი ამბავი არ შეხვდა. შენ თუ ამას გამოიცნობ? ჯერ ეს არ დამჭირდება, მაგრამ ეგრე იქნება. ნუ. ხო. ხო. აჰა. ხო. გუდამაყრი შემოირტყმა რომ. მაგრამ სხვა სცენით უხსნის ეს. ხო, სხვა სცენით უხსნის, კი. ხო, დადო. ქართულია კაცო. ეს რა დადო კაცო? მოდი დავეხმაროთ თუ გინდა. ყურძენი იყო? უღურე? უღურე. ო, გამოიცნო. თითქმის. მანდარინია ის. ის მანდარინია, მაგრამ რა ცადე კაცო, ყურძენისკენ წავიყვანე. ქოჩინების თეატრი აი, რა იცი. რითი რა ქართული ფილმი ეგ არის რომ ამითი მართავს რაღაცას. აი, აი, საქმე. ხო და რა? ეს რა შეიძლება რომ იყოს? ეს რა შეიძლება? აი, რა. მექანიკურია ბატონო. ხო და თოჯინების თეატრი არის. რაზას გეუბნები? მექანიკურია ბატონო. ბატონო ვარდა. სიყვარული კი არა და რა ქვია იმას? არაჩვეულებრივი გამოფენა არ არის. არა, მამას ასიძო სამთხოველას რო. აუ ეს სცენა არ ვიცი. რთულია, ნუ მექანიკურია. მოიტანა და ზურგით რომ მყავდა, აი მაგას ვფიქრობდი შეო. ფილმი არის. არა უშავს, არა უშავს, მე მეცა. ვერას მიხდი ბოდიშს გიგას უხარ. არა უშავს, ეგ არა. ქართველებს უხდი ბოდიშს თორე. მე არ კაცს კარგი. ნიკო, დავიკავე პოზიცია. შენ გაწყობს, მე არ მე მგონი ეს ისეთი კაი თამაში გამოდგა. 21-ის წინააღმდეგ არის ძალიან კაი რა. ყველა ერთმანეთს ვეხმარებით მაინც. წავიდა. აი ეგეც საქართველო გვინდა, რა. შემდეგი კადრი ფილმიდან. სცენა ფილმიდან, რაღაც ფილმიდან. იგი მას არ მომეკაროთ. არ გაინჯრე. მე მგონი უნდა გამოვაცნო. ოპა. მე ვიცი რა უნდა გამაცნო. ხომ გითხარი, გაფრინდები ან მეთქი შე გალსტუკიანო. ჰა? გაპ, გუპ, გაპ. აბა ეხლა შენ გააღე პირი და თქვი ა. აუ მე მგონი ადვილად უნდა გამოვაცნო. თქვი ა. გათიშეთ დროზე ადრე. გათიშეთ. ყველამდელი პასუხი მომიწია. ვანიკო! რა არის? ეგ არის. რა მოხდა? როლშია ის. აბა, წავიდა. ვეცდები რომ გამოგაცნობ. აბა. მე მგონია რომ ეხლავე გეუბნები რომ მე მგონია. კი. რა მოხდა და კუკარაჩა მოკლეს. ეს იყოს. დაგაჯდა სიკვდილის ბუზი? არა? მე დაჯდება. აბა თქვი აა პოსა! ის რა გამოვიცადე რა შემდეგ გალსტუქიანო შენა. შემდეგ გაფრინდებიან მიხსნი მე. შენ გალსტუკიანო. არა, შენ უხსნი გიგას. რა ფილმია ბაბწკ? ბაბწკ. ხანშეს. ხანშეს ხო იცი ამის? ანუ ბაბუ ხო იყო, ბაბუ ხო იყო და ხანშესი იყო, ხანში შესული რა. კაი. ხანში. მოკლედ ამ საქმედან არა არა სერიოზული. მე კი გავაკეთე, მაგრამ ვერ გამოვიცადე. წავედი. ჩემი რაღაცეები გამახსენე. ეს იმდენად. თქვენ ჩემზე ნუ იფიქრებთ. თქვენ ოჯახში კარგად ბრძანდებოდეთ. ეს ჩემზეა, მე მეც ეგ ჩემთვის ყოველთვის გავიჭრით. სულ კარგად იყავით. ამან ვერ გამოვიცადე. ია! აი მარტო ეგ გააკეთე რა როგორ? აა ტაში რა. ეგ არის მუსიკა კი, კი. მუსიკა თუ მორჩა, ესე იგი განიშნეს რომ შეგიძლია გამოიხადო. ძალიან რთული რამე შეხვდა, ნახე. ურთულესი. აბა შევეცადეთ. აა. ეგრე რბილად არ აკეთებს ისე. არა, ეგრე არასერიოზული კაცი. კარგი ხარ. მამე. მე წავედი. მე წავედი. მან მთავარი ეგ არის რა. ეგ გენიალური მე წავედი. კი, კი. მოკლედ ვახ, მე ამ საქმედან არა ავტობიოგრაფიულია ესე იგი მე უნდა გამო. გენიალური. ხო. მე უნდა გამო. ჩემი რაღაცეები გამახსენე. ოკეი, წავიდე. თქვენ ჩემზე ნუ იფიქრებთ. თქვენ ოჯახში კარგად ბრძანდებოდეთ. მე ჩემ თავს ყოველთვის გავიჭრით. სულ კარგად იყავით. მე შევეცდები. მსახიობი და არტისტი არა ხარ და შეიძლება ნიჭი არ ქონდეს. მაგრამ რაღაცა ხო, მაგრამ აებღა უჯერ რაღაც. რომელი კაცია და რომელი კაცია მონდომებული. ხო, რა თქმა უნდა, რაც დასაფასებელია სას. აუ აუ, ეს დაგაკვდა, აი. აუ, დაგავენოკი. ვანი ამის რეინკარნაცია ამ პერსონაჟის. ძალიან მცხვენია პროსტო ამის გაკეთება, იმიტომ რომ ეგრევე მიხვდება რა. მაგრამ უნდა ნიკო, ნიკო. მოდი ჯიგარო. აბა, ჯიგარო. არის სტაფან, გესმის? მოდი. მოდი მე ცოტა ისეთი ვიქნები რა, დარბაისელი მამაკაცი ვიქნები და იგივე ფილმიდან ავიღებ უფრო სხვა სცენას. არ მოსულა, რაც იქ არის. არა, ის უნდა გააკეთო. სირთულე მთელი ამაშია. აბა მაშინ გილოცავ ჩვენ გამარჯვებას, ნიკო. ამ შემთხვევაში სირთულე აი, ესე უნდა, აი. კარგია, კარგია. ვარლამ არავინ ჯერ. აბა რა. ფილმიდან მონადირება. შენ მე ხო, მე გიხსნი შენ ნახები რა ქვია. ყურებს. აჰო ჰო. ვა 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 ძმებო, მოდი, მოდი, მოდი. ვაიმე. ნახოთ აბა რა შემდეგი. ვანიკო ზედიზედ არ უნდა. იმ ჯამს შენა. ხო. ასე აქ ყველა იმოდანა ჯამს. ესო ხერი ხო, იმოდანა ჯამს. ჩემ ძალებს შენა. ხო, მე დავლე, მე. ხო. როგორი პერსონაჟი? ბადადა. აუ. ბადადა. ეგ არის. კაი. მე ის ვიქნები. მეორე. მაშინ მე აღარ ჭირდებით. ხო, ორი კაცია ხო, საკმაოდ. აჰა, აჰა, კი ბატონო. უხმოდ. ეს ფილმი ორკაციანი ხო არ არის ასახ? არა, ბევრკაციანია, მაგრამ არც ძალიან. აა. ესადე? და მეც ვთამაშობ. აა. აა. ღვინის ქურდები? გასვა. კარგია, კარგია. ოშაღი. ალა რა გაუვარდება რა.